აი აქ შემოდის უკვე ან კავშირი. გავარჩიოთ კოდი. პირველი ორი ხაზი კომენტარი, start ფუნქცია გვაქვს შექმნილი ორი ცლადი on facebook და on email სახელები. პირველი ცლადი სახელი on facebook, მეორე ცლადი სახელი on email, რომელიც იღებს false და false მნიშვნელობას ორივე. შემდეგ ისევ კომენტარი და შემდეგ გვაქვს ახალი ცლადი სახელად is wasting time. და რა იღებს ეს is wasting time? რა მნიშვნელობას იღებს? თუ Facebook-ზე ან email-ზე ვატარებ დროს, მაშინ დროს ხარჯავთ რაღაც, დროს კარგავთ, ბუჭად ხარჯავთ დროს. რომელიმე ერთი პირობა მაინც თუ აკმაყოფილებს, მაშინ is wasting time-ი მიიღებს true მნიშვნელობას. აი ამ კავშირს უზრუნველყოფს ანი, რომელიმე ერთი. ანუ წინა სავარჯიშოში ხომ იყო ორივე პირობა უნდა აკმაყოფილებდეს. აქ რომელიმე ერთი მაინც თუ აკმაყოფილებს, მაშინ is wasting time-ი მიიღებს true მნიშვნელობას და შემდეგ პრინტელენი ამას ვაბეჭდინებ, ანუ true-ს ან false-ს. მოდი გავუშვათ ახლა. აქ დაიბეჭდა wasting time-ი, ეს ბრჭყალებში რაც წერია დაიბეჭდა აი აქ და false მნიშვნელობა დაიბეჭდა, ანუ დროს კარგავ და false მნიშვნელობა დაიბეჭდა. არა, იმიტომ რომ აქ on facebook და on email-ი ეს ცლადები ორივე false-ია. თუ რომელიმეს შევცვლი true-ი მიიღებს მნიშვნელობას true-ს, რადგან ერთ-ერთი, ანუ on email-ი არის true და ამ შემთხვევაში ერთ-ერთი პირობა ჭეშმარიტია, ანუ true არის და ამიტომ is wasting time-ი იღებს true-ს მნიშვნელობას. ერთ-ერთი რომელიმე true თუ იქნება, აი ეს ცლადიც იქნება true. აი მაგალითად აქ თუ იქნება true, მაინც true დაიბეჭდება აქ. და ეს იყოს false, ხო? გავუშვათ, დაიბეჭდება true. მაგრამ აქ თუ შევცვლით ჩვენ და დავწერთ ends ან does, მაშინ დაიბეჭდება false, რადგან ორივე პირობა უნდა აკმაყოფილებდეს, ორივე პირობა უნდა იყოს true. ანუ ამ შემთხვევაში რა გამოდის? თუ Facebook-სეც ვატარებთ დროს და email-ზეც, მაშინ კარგავთ დროს. ანუ ერთ-ერთზე თუ ვატარებთ მხოლოდ და მეორეზე არ ვატარებთ, ამ შემთხვევაში ავკარგავთ. აი ეს დაიბეჭდა ახლა. ამიტომ აქ უნდა იყოს ან კავშირი, რომ რომელიმე ერთზე მაინც თუ ვატარებთ დროს, დროს კარგავთ, ხო? დროს ხარჯავთ ბუჭად. გავუშვათ და აქ დაიბეჭდება ახლა true. აი დაიბეჭდა true. კარგით, გადავედით შემდეგ სავარჯიშოზე და ნახოთ ახლა რა გვაქვს შემდეგი სავარჯიშო.